გაერთიანებული ოპოზიციის მერობის კანდიდატ სანდრა ელიზაბეტ ბოლოს? არა. რატომ? იმიტომ რომ ბევრი დანაშაული აქვს ამ ქვეყნისთვის პირველ პრეზიდენტს და თვით სანდრას მიძღვნით ამ საქართველოს. ჩუფჩუფად დადის ღამ-ღამობით. სახლში დადის ზოგიერთ ერთ-ორჯერ გამოიჭირეს კიდევ. დღისით ვერ დადის, იმიტომ რომ ეშინია დღისით. და ვის უნდა სანდრის? ხალხის. იმიტომ განიცდებული ხალხი, ესე იგი მათ მიერ ესე იგი დაჯილი ხალხი ბევრი უსამართლოდ. მიდიხართ არჩევნებზე? არჩევნებზე მივალ, რა თქმა უნდა, ყველა უნდა მივიდნენ, საჭიროა, აბა რა. რაც შეეხება კანდიდატებს, რომელი კანდიდატის კანდიდატებს მერე იქ ამოვარჩევ რომ მივალ. ზოგადად რომელის იმას ისრობს საარჩევნო პროგრამას? რომელიც და შენგელია უფრო ახლობელი კაცია ჩვენი და იმან მივცემ მგონი მე მას მივცემ შენგელიას. საარჩევნო პროგრამა მოგწონთ? კი, მომწონს, რა თქმა უნდა მომწონს, ჯერჯერობით. მიდიხართ? მერე? თუ საიდუმლო არა, ვის უჭერთ ხართ? ანუ საიდუმლოა, რა თქმა უნდა. რომელი კანდიდატის პროგრამას ისრობ საარჩევნო პროგრამას? ყველას. და რომელს აქვს უფრო კარგი, რა შეგიძლია თქვათ? რომელ კანდიდატს? არ მინდა ვილაპარაკო. არ ვიცი, არა. არა. არ იცნობ საარჩევნო პროგრამას? არ შემოსულა ჩვენთან და არ ვიცი არა. მივდივარ აუცილებლად. ვის პროგრამას იცნობთ ჯერ ამ დროისთვის? უფრო გეგას პროგრამას ვიცნობ, იყო სოფელში ამოსული, დაგვპირდა ბაღის შერემონტება ბაღმარანში, ჩვენი ადგილობრივი აგერ ცენტრის ბაღი, გზა კეთდება ბაღმარანში და რა ვიცი, ვემხრობით გეგას. და რაც მთავარია, ეხლა რისთვისაც უჭერ მე მხარს, რომ სუფთა წარსულის მქონე ადამიანი არის და აი ამიტომ ყველაზე მეტად. იმიტომ რომ თვითონ პიროვნება არის გულწრფელი, რასაც ამბობს გულწრფელად და მე ვიცი მჯერა რომ ის გააკეთებს ამას. ახლა სანდრაზე მე ადამიანი როგორც პიროვნება მე პატივი ვცემ მაგას, მაგრამ მირჩევნია რომ გეგა იყოს ჩვენთან. იმიტომ რომ ის ქართველი კაცია და აი ვაჟკაცი კაცია რა. მე არ ვამბობ ცუდს სანდრაზე, უბრალოდ ვიცი რომ შეძლებს ამას. ისინი 9 წელი იყვნენ ხელისუფლებაში და მე მგონი რომ მათი დრო დამთავრდა. რა ვიცი. არ არის კაი ქალი? ხო თქვი, ხო თქვი. მინდა ვაძლევ სანდრას. მომკალი. მე მინდა ოცნებას მივცე ხმა. არ მინდა ნაციონალები და არც მივცემ. იცნობ თუ არა სანდრა ელიზაბეტ რულოვს? ა? სანდრა ელიზაბეტ რულოვს იცნობ? ვისა სანდრას? რაც მინდა სანდრა რო ვიცნობდი, არ ვიცნობდი ის უკეთესია.